ნატოს დღეების ფარგლებში ვიცე-პრემიერმა ქვემო ქართლის წარმომადგენლებთან შეხვედრა გამართა. საქართველოს ვიცე-პრემიერი საგარეო საქმეთა მინისტრი მიხეილ ჯანელიძე ქვემო ქართლის თვითმმართველობის წარმომადგენლებს, არასამთავრობო სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს შეხვდა. ნატოსა და ევროკავშირთან ინტეგრაციის გზა და სამომავლო პერსპექტივები. საზოგადოების კითხვებს ხელისუფლების წარმომადგენლებმა უპასუხეს. ნახეთ განცესანაიეზა არჩილ ზუბალოვის სიუჟეტი. საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესი ამგზაზე არსებული პროგრესი, სამომავლო პერსპექტივები და გამოწვევები. ნატოს დღეების ფარგლებში რეგიონში პირველი შეხვედრა ვიცე-პრემიერმა მარნეულის მუნიციპალიტეტში გამართა. საქართველოს გზა ნატოსკენ და ევროკავშირისკენ მინისტრის განცხადებით ეს არის გზა, რომელსაც ქვეყნის მოსახლეობის უმეტესი ნაწილი უჭერს მხარს და საქართველო ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში ეტაპობრივად უახლოვდება იმ მიზნებს, რაც ქვეყანამ დაისახა. თავისუფლებისა და უსაფრთხოების უზრუნველყოფა, როგორც პოლიტიკური ისე სამხედრო თვალსაზრისით არის ის, რასაც ნატო საქართველოს ურთიერთობა უზრუნველყოფს. ჩვენ არასდროს არ ყოფილვართ ისე ახლოს არც ევროკავშირთან და არც ნატოსთან, როგორც ვართ დღეს. ჩვენი რეფორმების, ჩვენი მიდგომების და ჩვენი ნავიჯებიდან გამომდინარე. ადგილობრივი მოსახლეობის ინფორმირებულობის ამაღლებისა და ჩართულობის მიზნით გამართულ შეხვედრაზე საზოგადოებას ქვემო ქართლის გუბერნატორმა გრიგოლ ნემსაძემ და მარნეულის მუნიციპალიტეტის მერმა თემურ აბაზოვმაც მიმართეს. ხელისუფლების წარმომადგენლებმა ხაზი გაუსვეს საქართველოს ევროატლანტიკურ ორიენტაციას და მის მნიშვნელობას ქვეყნის განვითარების გზაზე. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენი ერთიანობა, რათა ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებული პოზიტივი მაქსიმალურად სწორედებას მოდანე საზოგადოების თითოეულ წევრს. მით უმეტესო, ჩვენ ვაქვეყანოთ ნატოში გაწევრიანების საკითხი საკონსტიტუციო მნიშვნელობის ამოცანად დასახა. შეხვედრაზე, რომელიც კითხვა-პასუხის რეჟიმში მიმდინარეობდა, საზოგადოების მხრიდან დაისვა კითხვები ისეთ საკითხებზე, როგორიცაა ნატო საქართველოს ურთიერთობის ფარგლებში ოკუპანტ ქვეყანასთან ურთიერთობა და ვიზა ლიბერალიზაციის პროცესში არსებული დარღვევები. მინისტრის ინფორმაციით, საქართველომ უნდა უზრუნველყოს შავი ზღვის უსაფრთხოება, თუმცა საქართველოს ნატოში გაწევრიანება არ გულისხმობს სხვა ქვეყნისთვის წინააღმდეგობის გაწევას. რაც შეეხება ვიზა ლიბერალიზაციის პროცესში არსებულ დარღვევებს, მინისტრის განცხადებით ამ კუთხით მნიშვნელოვანი ნაბიჯი საინფორმაციო კამპანიების განხორციელება. ვისაუბრეთ საქართველოს ნატოში ინტეგრაციის პერსპექტივებზე, თუ რა მნიშვნელობას ატარებს ის პროცესი, რომელშიც ჩვენ ვართ, თუ როგორ ვაძლიერებთ ჩვენს უსაფრთხოებას, თავდაცვის უნარიანობას. დღეს ქვემო ქართლის რეგიონულ პირველმა უმასპინძლამ საინფორმაციო შეხვედრას ძალიან მნიშვნელოვანი რომ საზოგადოება სრული ინფორმაცია ჰქონდეს, თუ რა სიკეთები და გამოწვევები აქვს ჩვენ ქვეყანას ნატოში ინტეგრაციის კუთხით. ვფიქრობ, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი შეხვედრა შედგა. მნიშვნელოვანი ის, რომ ყველა ის გადადგმული ნაბიჯი და შემდეგ მელი ნაბიჯები იქნა დღეს განხილული და ასევე ინფორმირებული იქნა ჩვენი მოსახლეობა. ეს იყო პირველი შეხვედრა ნატოს დღეების ფარგლებში. ჩვენ განვიხილეთ ნატო საქართველოს ურთიერთობები. იყო ძალიან საინტერესო დიალოგი. საქართველოს აქვს დიდი მხარდაჭერა ნატოს წევრი ქვეყნებისგან, თუმცა ჩვენ ყველას გვესმის, რომ ეს არ არის საკმარისი. რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვინდა უგულებელყოთ ეს ენთუზიაზმი, ამიტომ ხალხმა უნდა მიიღოს ინფორმაცია, რა პერსპექტივები აქვს ნატოს საქართველოს ურთიერთობებში. თამამად შემიძლია განვაცხადო, რომ დღეს ეს თანამშრომლობა არის იმაზე ძლიერი, ვიდრე აქამდე. 2018 წელი საქართველოს პრემიერ-მინისტრმა დიალოგის წლად გამოაცხადა და ხელისუფლების წარმომადგენლებს ხალხთან და განსაკუთრებით რეგიონში მცხოვრებ მოსახლეობასთან მეტი დიალოგისკენ მოუწოდა. ნატოს დღეების საქართველოში მე-11 დაღინიშნება და ის 1 მაისამდე გაგრძელდება.